პოლიტიკური კოალიცია თავისუფალი საქართველოს ლიდერმა ახალკუკავამ გურიაში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. ჩოხატაურში გუბას მერგრელიძე, ლანჩხუთში მინდია კეჭაყმა, წელზურგეთში კი კახა ბურჯალიანი ებრძოლებენ მანდატის მოსაპოვებლად. კუკავას თქმით, მისი მიზანია სააკაშვილის რეჟიმის დასრულება. იგი პოლიტიკურ პარტიებს 1 ოქტომბერს მოუწოდებს გაერთიანებისკენ, რათა დაცული იყოს თითოეული ხმა და ხელისუფლებამ არჩევნების დაყალბება ვერ მოახერხოს. ოზურგეთში კახა ბურჯალიანის კანდიდატურა, ლანჩხუთში იქნება მინდია კეჭაყმაძე, ჩოხატაურში იქნება გუბას მეგრელიძე. ყველა ეს ადამიანები, მე თვითონაც ნახეთ, არის კარგი აკადემიური ადამიანები, არ არის შემთხვევით მოხვედრილი ადამიანები პოლიტიკაში. ვიყო განსხვავებული, სრულიად განსხვავებული დეპუტატი ჩოხატაურის რაიონში, იმიტომ რომ წლების მანძილზე ფაქტიურად ჩოხატაურის დეპუტატი არ ყოლია. არ იყო მისი მუშაობა ხელშესახები, არ ეტყობოდა ხალხს, არ ეტყობოდა საზოგადოებას.